ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებში არჩევნების მოახლოება არ იგრძნობა. Აქ არც საარჩევნო პლაკატი ჩანს, სადმე და არც პოლიტიკური პარტიები მართავენ შეხვედრებს. გარემო შესაბამისი ადგილობრივების დამოკიდებულება. უმეტესობა მოახლოებულ არჩევნებს ნიჰილისტურად ხვდება. მეც არ ვიცი რა ვირის არჩევნები მოდის. დეპუტატობისა თუ ხალხისი არ ვიცი. არაფერს ის არა აქვს. ყურადღება, არაფერს ყურადღებას არ ქარაქცევი. იმედ გადაწურული ვარ. არანაირი არჩევნების აღამცანს. წინამთავრობა იყო. არ ვარ გოდავო, ახალი მთავრობა მოვიდა. ეს არაფერს აკეთებსო, რაღა უნდა მოვიდეს უკეთეს. იცი ეს იქნება რა ქვია. არჩევნები და როდის რა ესიც არ ვიცი. ადრე დადიოდან სახლებში ლაპარაკობდნენ ეს. ეხლა არავინ არ აქვს. ჩამოკიდავენ პლაკატებს, მანდაც ეროვნ და მოსახლეობის პასიურობა საინიციატივო ჯგუფების მაჩვენებელსაც ეტყობა. მუნიციპალიტეტის მასშტაბით მხოლოდ 12 ჯგუფი დარეგისტრირდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ საინიციატივო ჯგუფის შექმნის უფლების შესახებ რომ ცოდნოდათ, ამ შესაძლებლობას აუცილებლად გამოიყენებდნენ, რადგან პარტიულ კანდიდატს უპარტიო სჯობია. ყველა რაღაცას ვფირდება, რომ ასე იქნება, ესე იქნება, მაგრამ ჩვენი არჩეული გვაქვს, ისე ვისაც უნდა მიჩეთ ხმა. მე მაგალითად პარტიო იმიტომ რომ ძალიან ნაწყენი ვართ. ნაწყენი ვართ. ველი თავრობისათვის და ახალი თავრობისათვის. ტყუილზე აგებული ცხოვრება არ შეიძლება. ვერან ვერაფერს ვერ მოგვატყუებს. არ არსებობს. ადგილობრივების ნაწილი ფიქრობს, რომ მათ აქტიურობასა და ინფორმირებულობაზე პარტიები უნდა ზრუნავდნენ, თუმცა ასე არასდროს ყოფილა. პოლიტიკოსებს ხალხი მხოლოდ ხმებისთვის სჭირდება. საერთოდ მოსახლეობა არა კარგად ინფორმირებული, რა უნდა გააკეთონ, როგორ უნდა გააკეთონ. კანდიდატებიც კი არ იციან ზოგმა წესიერად. აი ვინა კანდიდატები არის შეიძლება ამ სოფელში ახლა ციციან ვინა კანდიდატები და არა და ჩვენ ერთ საფჯოს ტერიტორიის ხალხია დაწყური ტემლანა თისელი პერსპექტივას ვაფშე არ ხედავთ მაინდა მაინც არაფერი იგივე რაც იყო ძველი ის და აქ ჭირდებათ მამ ჩვენ თავრობას დღემანდელს და წასულს რომ აგინონ ერთმანეთს ლანძონ და რა ასე აკეთებდი მე ვარ ეს ხავაკეთე ეგ არის ჩვენი წარმატება მე თერაპია შეცვლიან თუ არ ადგილობრივები დამოკიდებულებას ერთ თვეში, 15 ივნის გაივკვევა. ეს გარკვეულწილად პარტიების მოქნილობაზეა დამოკიდებული. ამ მორჩევლები მათგან უფრო მეტს ითხოვენ, ვიდრე მხოლოდ წინასაარჩევნო დარიგებული დაპირებებია.